პატანერული ქუთაისში მომხდარი ინციდენტი რომ შეგობასო დევნის ოპერაციის დროს პოლიციომ ესო ახალგაზრდას. ხო, მე ძალიან წუხვარდა, ეს არის ძალიან ცუდი შემთხვევა. მე მინდა მიუსამზური მოჯახს რომელიც ასე ძალიან დაზარალდა და გუშინ ყისიერ რეაგირება მოახდინა პროკურატურამ, თვითონ სამინისტრო მოახდინა რეაგირება და პროკურატურამ ერთობლივად და როგორც ციცით პოლიციელი არის დაკავებული. და ჩვეულებრივ კანონის შესაბამისად აგებს პასუხს ჩადენილ დანიშნულებას. მე ახლა თან არ მაქვს ის ციფრები, მაგრამ მიმდინარეობს აქტიური მუშაობა და როგორც ჩვენ თქვით, ეს თანხები გამოყოფილი იქნება და დამატებით თუ საჭირო გახდა კიდევ დავამატებ და აუნაზღაუროთ მოსახლეობას. და ასევე მე მინდა კიდევ ერთხელ განმარტო რომ გუშინ იყო საუბარი იყო აფხაზეთის დეფაქტო ხელისუფლების მხრიდან გაჟღერებულ ახალ ინიციატივებს დაკავშირებით. მე ამაზე მინდა გიპასუხოთ რომ ჩვენი ხელისუფლება მოსვლის დღიდან ვაჩვენებდით და ვაჩვენებთ კლავაც ჩვენს კეთილ სურვილს და მზაობას მზადყოფნას რომ ჩვენ გსურს რეალურად შერიგების პროცესის დაწყება ჩვენს აფხაზ და ოსმებთან ერთად. ის რაც მოხდა ბოლო 2 ათეული წლის განმავლობაში ეს არის ტრაგედია ჩვენი ერის და მათთვისაც ჩვენი აფხაზი და ოსი ძმებისთვის ქართველებისთვის ყველასთვის. მე მიმაჩნია რომ ეს არ არის გონივრული გადაწყვეტილება, ეს რა თქმა უნდა აუარესებს ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობას ადგილზე. მე კიდევ ერთხელ ღიად სულ დავაფიქსირ ჩემი მზაობა და ჩემი პოზიცია. ჩვენ ვართ მაქსიმუმად გახსნილი რომ შერიგების პროცესი მაქსიმუმად დაჩქარდეს და აღსდგეს ნდობა ჩვენს ძმებს შორის აფხაზებს და ქართველებს. ქართველებსა და ოსებს შორის. ჩვენ ვართ მზად ნებისმიერ სახის ჰუმანიტარული დახმარების გასაძევა ჩვენი მოძმეებისათვის, ჩვენი ძმებისათვის. შემთხვევით არის ის რომ სწორედ ამ გამყოფი ხაზის ირგვლივ ჩვენ ვაშენებთ მულტიფუნქციურ საავადმყოფოს, ეს ხმა ультра თანამედროვე საავადმყოფო და რა თქმა უნდა ჩვენს აფხაზ ძმებს შეეძლებათ უფასოდ იმკურნალო ამ საავადმყოფოში. საავადმყოფო დასრულდება 2 წელიწადში მაქსიმუმ. ასევე იქ მე ვაშენებ ჩვენ პრავალპროფილიან ასე ვთქვათ სავაჭრო კომპლექს, რათა გავუადვილოთ ეს მიმოსვლა და გაღდგეს ეს კულტურული და სავაჭრო ურთიერთობები და ხალხთა შორის ურთიერთობები და ეს ნდობა აღდგეს. ანუ ეს არის ჩემი პოზიცია და კიდევ ერთხელ ჩვენ ასე ვპასუხობთ მათ ასეთ ინიციატივას. ჩვენ ვპასუხობთ კიდევ უფრო მეტი სიყვარულით და სითბოთ, მაგრამ ეს არ დაეხმარება ამ პროცესს, ეს არ დაეხმარება ჩვენ შერიგების პროცესს. და აქვე მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები მხოლოდ და მხოლოდ აუარესებს ამ პროცესს და ართულებს ამ პროცესს. არა. არავითარი ცვლილება არ არის. ჩვენს ქვეყნებს შორის სავიზო რეჟიმთან დაკავშირებით როგორი ურთიერთობაც იყო აზერბაიჯანთან სავიზო რეჟიმი, ანუ ეს არის უვიზო რეჟიმი, ასეთი უვიზო რეჟიმი დარჩა და დარჩება. არავითარი არიცულება, არაფერი არიცულება. და ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გუშინ გქონდა შეკრება, რომ კიდევ ერთხელ გავაანალიზოთ კარგად ახალი სავიზო პოლიტიკის ამოქმედების შემდეგ რაიმე ხარვეზები თუ გამოიკვეთება, ჩვენ აუცილებლად გავასწორებთ. მადლობა.